Tagabulia Progress Bank is sorry Tanab Shomeli Romlebzet, Olahor Seal, the Baram, the Nimetsuchi special briefings, Gamer Tos, Cartulios, Nebisar, 30 leader, Kahigalaz, and press conferences, Tatskabistana, Pirda Pirater, Shishem Octavazet. Tunsarago Spemats Nobeben, Ukamim Dinareos, Kahigalaz, press conference, Chesha, with the Pirda Pirater. Polo trebuie să polo trebuie să gămul obașii, felisupleba, salienga activură bulia, da? Ce mizlie au pe gheață tvaro? În dinareos politicuri devna, piradat ce am smimart. Eșcorciel de ba, angarișebis, da cadagebit, auditis, samsahuris mier gămutanili, tasmitro, damakisres, 13 milioane. Lari Jarima, რომელიც არის სრულია დუკანონო, ხელისუფლება გაცდა ყველანაირ კანონს, ყველანაირ კანონის ჩარჩოებს და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს არის მიზან მიმართული პოლიტიკური დევნა. დღეს მინდა გითხრათ იმასთან დაკავშირებითაც, მე ამ თემას არ შევეხებოდი, მაგრამ არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი, მოხდა ბანკის, პროგრეს ბანკის ორი ჩვენი თანამშრომლის დაკავება. Da, ერთ-ერთ მათგანს მე ხა კონკრეტულად არ ვასახელებ ამ ადამიანების სახელს და გვარს, იმიტომ მიმდინარეობს გამოძიება ჯერ კიდევ. ერთ-ერთ მათგანს ჩვენი ხელისუფლების მაღალჩინოსნები, კერძოდ პროკურატურაში სთხოვდნენ, დაჟინებით სთხოვდნენ, მიდიოდა მუქარად და ზეწოლა ამ პიროვნებაზე, რომ დაესახელებინა ჩემი სახელი და გვარი. თითქოს operația რომელიც ბანკში ჩატარდა, გაკეთდა ჩაულებრივი საბანკო ოპერაცია, ამ ოპერაციასთან დაკავშირებით აქვთ რაღაც პრობლემა სამართალდამცავებს და თითქოს ეს იყო ყველაფერი ჩემი დავალებით, უნდა ეთქვა ამ პიროვნებას. Ეს იყო რაც მინდოდა მე მეთქვა თქვენთვის, მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არ შევეხებოდი ამ თემას, რომ არა ეს ფაქტი, თვითონ ამ პიროვნებამ სასამართლოზე განაცხადა, ღია დააფიქსირა თავისი აზრი იმასთან დაკავშირებით, რომ ძალიან დიდი ზეწოლა და მუქარა მიმდინარეობდა, რომ მას დაესახელებინა ჩემი სახელი და გვარი. Თითქოს მე ვავალებდი ამ ადამიანს გაეკეთებინა რაღაც ოპერაცია, რომელიც ბანკში მინდა გითხრათ. Ყველა ოპერაცია, რომელიც გაკეთებულია ბანკის დაარსებიდან დღემდე, ყველაფერი არის კანონის ფარგლებში. Ეს ძალიან კარგად იცის ეროვნულმა ბანკმა, რომელიც უკვე თვეებია ჩვენთან ბანკში იმყოფებიან, შემოვიდნენ იმის მერე, როდესაც მე თანადგომა გამოთქვი ბატონი ბიძინა ივანიშვილის მიმართ, სულ რამოდენიმე დღეში შემოვიდნენ ბანკში და კონკრეტულად ჰქონდათ ორი კვირის განმავლობაში უნდა ყოფილიყვნენ, შეემოწმებინათ და დღემდე ბანკში იმყოფებიან და რას აკეთებენ და რას ჩადიან, ალბათ ყველაფრის გასაგებია. ისინი შემოვიდნენ არა ბანკის შესამოწმებლად, არამედ პირადად ჩემი და ბატონი ბიძინა ივანიშვილის შესამოწმებლად. Ეს იყო გაცემულია სესხი, კონკრეტულად ბატონი კოტე გეცვით ოპერაციასთან დაკავშირებით, იმიტომ სიმართლე გითხრათ, სულ ყოფილად არც მე ვიცი, ყოველთვის ზუსტად კი ყველაფერს გეტყვი. ბატონო, თუ დაკავშირებია სადაც სასამართლოზე განაცხადეს ეს ყველაფერი. Ანუ ჩვენებაში დაებზეს. კი, რა თქმა უნდა, აბა ხომ ყوار მოვიგონებდი ახლა. Ანუ თქვენ დაპირეთ როგორ? Пират მე როგორ? Я даже ამ დეტალებს გამოძიება იძიეთ და მისი მნიშვნელობა გამომდინარე შეიძლება დასახელება არ შეიძლებოდეს, უბრალოდ არ შეიძლება, თუმცა ესაა სასიცოცხლო ოპერაცია, როგორც გახამ განაცხადა ბატონო გახამ, ეს ეხება ჩვეულებრივი სესხლის გაცემის ოპერაციას. Თანხის მოცულობა არის დაახლოებით $80,000. Да,
Da, dodi să alegi să se întoarce la mine, da, ucasă să mă pună mai bătrân. Am vizită gai. Vizită gai. Dacă არის მოლარე ორი პიროვნება არის ჩვენი ბანკის ერთი არის მოლარე მეორე გახოთ კრედიტ ოფიცერი Mă შეგახსენეთ, თქვენ პირდაპირ ეთერში უყურებდით კახი კალაძის სპეციალურ პრესკონფერენციას, მასში საუბრია პროგრესბანკის თანამშრომლებზე, ზეწოლისა და მუქარის ფაქტებზე, რომლებიც 20 აგვისტოს დააკავეს.